მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსი და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ სენკორის ხელის ბლენდერი, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშვება აღწერა. შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. Senkor SHB43 59BK. წარმოგიდგინოთ სენკორის ხელის ბლენდერს, რომლის სიმძლავრეა 800 ვატი. მას მოჰყვება ჭიქა, რომლის ტევადობაა 0.7 ლიტრი. რაც შეეხება სიჩქარების რაოდენობას, მას აქვს 10 სიჩქარე. მას თავისუფლად შეუძლია დააკუცმაცოს ყინულებიც. და არ დაგავწეთ დამატებით ჩვენი YouTube არხი ელექტრონიკა, დააჭერეთ თითო subscribe-ი, ლაიქს მოიტანეთ ჩვენი ვიდეოები და დაწერეთ კომენტარები თუ რომ იმ ვიდეოში რის განხილვას ისურვებთ. დროებით.